საბა არის ჩვენი სტუმარი, მოგესალმებით საბა, ძალიან დიდი მადლობა. ნახეთ კოლონა წალენჯიხიდან ჩამოსული ვარდების რევოლუციის დროინდელი დროშით, ხო, სიმბოლურად იმის ნიშნად, რომ ახლა ხალხი არის ერთიანი. საბა, პირველ რიგში გითხარით, როგორ მიმდინარეობს სამზადისი, რომ ზაში არიან თუ არა კოლონა? ამ ხალხს უნდა ცვლილება და ამ ხალხს უნდა ძალიან მარტივი რაღაც, უკეთესად ცხოვრება. ჩვენ ეს დავიმსახურეთ. ქართულმა ხალხმა ამისთვის ძალიან ბევრი იბრძოლა და სამწუხაროდ დღეს ეს ხელისუფლება თვითონ ჩადგა ევროკავშირს და საქართველოს შორის. ამიტომაც ქართველი ხალხი გააკეთებს იმას, რაც აქამდე გაუკეთებია. ჩვენ მშვიდობიანი პროტესტის და ზეწოლის გზით მოვახერხებთ იმას, რომ ჩვენი განწყობა და ჩვენი ძალიან ერთმნიშვნელოვანი გზავნილი ამ ხელისუფლებამდე მივიტანოთ და მე მგონი ამ ქვეყანაში არავის არ აქვს არც პოლიტიკური, არც საზოგადოებრივი და არც რაიმე ტიპის კაპიტალი, რომ ქართველი ხალხის ესეთ ერთმნიშვნელოვან გზავნილს დაუპირისპირდეს. მე მგონი ეს არის ჩვენი უფლება კონსტიტუციით გარანტირებული, რომ ცხოვრობდეთ უკეთესად, უკეთეს და ბედნიერ ქვეყანაში და ევროკავშირი დღეს ზუსტად ამას ნიშნავს. ეს არის შანსი ჩვენი ქვეყნისთვის, რომ დააღწიოს თავი აი ამ გეოპოლიტიკურ ჭაობს და დღეს ამ ჭაობის მთავარი ბაყაყი არის ივანიშვილი და ჩვენ არ ვაპირებთ მასთან ერთად აი ამ ჭაობში გაჩერებას და მოძრაობა და მუდმივი მოძრაობა არის ჭაობიდან დაღწევის საუკეთესო საშუალება. საბა, როგორ უყურებთ ქართული ოცნების მიერ შემოთავაზებულ გეგმას, შესრულდეს 12 პუნქტიანი 12 პირობა, რატომ არ არის ის თქვენთვის დამაჯერებელი? ძალიან ცინიკური იყო ის პასუხი, რომელიც ხელისუფლებისგან და კობახიძისგან მოვისმინეთ. ეს არის სრულად აცდენილი იმ დღის წესრიგს, რომელიც ხალხმა შესთავაზა ხელისუფლებას ამ სიტუაციის განსამუხლად და ეს ჩემთვის პირადად ანიშნებს ერთადერთ რაღაცას, რომ ეს ხელისუფლება არაპირებს, რომ ასეთი მშვიდობიანი გზით გაითვალისწინო საზოგადოების მოთხოვნა და ჩვენ ვალდებული ვართ ასეთ სიტუაციაში, რომ მოვახდინოთ ზეწოლა მშვიდობიანი პროტესტის სახით და ვაჩვენოთ კიდევ ერთხელ ჩვენი სიმრავლე და ის, რომ ევროკავშირის და თვითგადარჩენის გზაზე ეს ბრძოლა იქნება უკომპრომისო. აი ამ რეგიონებში ტურნეს დროს საბა, რა დასკვნა გამოიტანეთ? ხალხი ხვდება, რომ მათ ატყუებენ, იმიტომ რომ პირდაპირ ეუბნებიან მაგალითად, რომ ევროკავშირის სტატუსი არაფერს ნიშნავს, სიმბოლური არა და ვიცით, რომ მას კონკრეტული სხვადასხვა პროექტები და ფინანსური დახმარება მოჰყვება. ამ ბევრი მიმართულებით, ხო, ქართული ოცნება გვეუბნება თუნდაც იმას, რომ ომიქსურთ თქვენ და ასე შემდეგ. ხალხმა იცის, რომ ეს ყველაფერი არის ტყუილი, თუ პროპაგანდა ჯერ კიდევ მუშაობს რეგიონებში, რა ვითარება? სამწუხაროდ საზოგადოების რაღაც ნაწილზე მუშაობს პროპაგანდა. ამისი გამოვლინება იყო გუშინდელი დღე, სადაც ნახეთ აი ამ მძიმე მოცემულობის კონკრეტული გამოხატულება შეცდომაში შეყვანილი საზოგადოებას. მაგრამ ჩვენი ვალი და განსაკუთრებით პოლიტიკოსების ვალი არის, რომ ქართული ოცნების მსგავსად საზოგადოების დაყოფას კი არ შეუწყოთ ხელი პირიქით, საზოგადოების გამთლიანებას, განვითარების და კეთილდღეობის იდეის ირგვლივე. ამას წარმოადგენს დღეს ევროკავშირი. მარტივი მაგალითებით უნდა ვესაუბროთ საზოგადოებას. ევროკავშირში ინტეგრაციამდე, მაგალითად ესტონეთი, რომელიც ასევე იყო საბჭოთა კავშირის ნაწილი, ევროკავშირში საშუალო ხელფასი იყო 520 ევრო, ევროკავშირში ინტეგრაციის მერე სამჯერ გაიზარდა და 1600 ევროს მიაღწია. ასეთი კონკრეტული სიკეთეები არის ევროკავშირი. ეს არის მეტი დაფინანსება ჯანდაცვაში, მეტი დაფინანსება განათლებაში, უკეთესი ცხოვრება, მეტი სამუშაო ადგილი და მე მგონი, რომ ჩვენ ხალხს საკმარისზე მეტად აქვს თვითგადარჩენის ინსტინქტი. უბრალოდ ჩვენ გვჭირდება სტიმული და ეს სტიმული პირველ რიგში არის ის, რომ ჩვენ დავინახოთ ერთმანეთი და ერთმანეთს ჩავკიდოთ ხელი და აი იმ ცინიკოსებს უთხრათ, რომ არსად წასვლას არ ვაპირებთ და ივანიშვილის მთავარი ხელწერაც ხო ეს არის, ეს ზღვარგადასული ცინიზმი, რომ აი მე ცუდი ვარ, მაგრამ სხვა უარესია და არაფერი არ შეიცვლება და მოდი ისევ მე ვიქნები და ეს ასე არ არის. დღეს საქართველოში არის მომწიფებული პოლიტიკური კლასი, რომელსაც აქვს კონკრეტული ხედვა, არა ვინმე ერთი ადამიანის მიერ მოფიქრებული. ეს არის პირდაპირ ჩვენი ევროპელი პარტნიორების მიერ შემოთავაზებული 12 პუნქტიანი გეგმა და ამ გეგმის შესრულებას ეს ხელისუფლება რო არაპირებს, მე მგონი ამ დღეების განმავლობაში აპირებს საკუთარი ინტერპრეტაციით, მათ შორის ოლიგარქა ივანიშვილს არ მოიაზრებენ და ჩვენ გვახსენებს. მე ვყოფილვარ, რომ ოლიგარქი და ჩემნაირი ადამიანების გაკვლევა ჯაფარიძე და ამუკა ხაზარა უფლებასა. კი ბატონო, თუ ვინმე ჯერა ამ სისულელის ეს მათი არჩევანია. საბა, არაპირებს ეს ხელისუფლება პირობების შესრულებას, არც ირაკლი ღარიბაშვილი აპირებს გადადგომას. რას აპირებთ თქვენ? მათ შორის სხვა მაგალი განაცხადი აქვს გაკეთებული ლელოს პარლამენტში და საკრებულოებში, რომ აღარ გაგრძელდება
წარსულ როგორც იყო ყოველ შემთხვევაში ამ დრომდე ისეთ რეჟიმში მუშაობა რას გულისხმობს ეს გითხარით რას აპირებთ ორშაბათიდან ეს გულისხმობს პირველ რიგში იმას რომ ჩვენ გავითავისოთ კიდევ ერთხელ რამ ძიმე მოცემულობის წინაშე ვართ და ახლა ჩვენ ვითომ არაფერი არ მომხდარა ამ პროცესში მონაწილეობას ვერ გავაგზელებთ და შესაბამისად ბოიკოტი იქნება ეს საინტერესოა ყველა იცით რაიმე არც ერთი კონკრეტული ინსტრუმენტი არ არის და ამ ინსტრუმენტის გამოყენება არ არის თვითმიზანი თვითმიზანი არის რომ ჩვენ მივაღწიოთ შედეგს და ამ შედეგს რაც მოიტანს და სიტუაციის შესაფერისი რა გადაწყვეტილებაც იქნება შესაბამის გადაწყვეტილებას მივიღეთ ჩვენ აი ამ განცხადებით ხალხს კიდევ ერთხელ უთხარით რომ ჩვენ მზად ვართ ყველაფრისთვის იმისთვის რომ ეს სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის ამოცანა შესრულდეს და ეხლა პარლამენტში მაგალითად კონკრეტული ნაბიჯები იგეგმება მათ შორის იმის რომ კიდევ ერთხელ ვაჩვენოთ საზოგადოებას რასთან გვაქვს საქმე და ყველაფერს გამოვიყენებთ არ უნდა შევიზღუდოთ ჩვენი თავი ოლიგარქთან ბრძოლაში არ უნდა დავაყენოთ რამე კონკრეტული პირობები პირობა არის ერთადერთი რომ ეს ბრძოლა იქნება ბოლომდე იმიტომ რომ ჩემნაირი ადამიანების ადგილი ბელორუსიის ტიპის მართლობაში არ არის და ყირგიზეთის ტიპის დემოკრატიაში არ არის. ჩვენ ესეთ გარემოში და ვერც თქვენ და ვერც ყველა ის ადამიანი, ვისაც თავისუფალი ქვეყანა უნდა, ვერ გაძლებს. ამიტომაც ეს ბრძოლა იქნება ბოლომდე და იქნება უკომპრომისო იქამდე სანამ არ იქნება შედეგი და ეს შედეგი იქნება მე მჯერა ამის რა, იმიტომ რომ ხა ივანიშვილი შეიძლება ყველაფერზე არის წამსვლელი, მაგრამ ქართველი ხალხიც არის ყველაფერზე წამსვლელი ამ თავისუფლების დასაცავად. მშვიდობიანი თანმიმდევრული პროტესტით. ანუ პროტესტის გაგრძელება როგორ წარმოგიდგენიათ უკვე ხვალინდან საინტერესოა. დღეს ვიცით რომ ღამით აპირებენ დარჩენას რუსთაველზე. როგორ გაგრძელდება ეს უკვე ხვალიდან? გასაგებია მშვიდობიანი ფორმით. მე არ მინდა წინასწარ მოლოდინი შევქნა რა იმის, იმიტომ რომ თუ რამემ დაგვაზიანა ბოლო თვეების და წლების განმავლობაში იყო ზუსტად არასწორი მოლოდინები. ერთი რაც შემიძლია გუთს აბსოლუტურად გუთს თქვა, რომ მე ამ პროცესში და ის პოლიტიკური ჯგუფი ლელო, რომელსაც მე წარმოვადგენ, ჩვენ ვაპირებთ, რომ ამ პროცესში ვიყოთ ბოლომდე შედეგის მიღწევამდე და ეს შედეგი აუცილებლად დადგება, იმიტომ რომ რა ვიცი, ამისთვის ჩვენმა წინაპრებმა ძალიან ძალიან ბევრი იშრომეს, იომეს, სისხლი დაღვარეს და ბევრი თავგანწირვის მაგალითი გვაჩვენეს და ჩვენც ვალდებული ვართ რომ ეს მაგალითი გავიზიაროთ და ჩვენ ყოველდღიურ ქცევაში გადმოვიტანოთ. აგძლივი პროტესტი ეს ახსენეთ ჩვენ და აგძლივი პროტესტი, მაგრამ არა თვითგამოფიტვა და თვითდაზიანება, არამედ კმედითი პროტესტი. არა სადმე დგომა, სადმე დგომისთვის, არამედ დგომა და ბრძოლა შედეგისთვის. აი ეს არის რაც შემიძლია თქვა. ეს არნიშნავს იმას, რომ აუცილებელი არის სადმე დაადგე და შენი თავი დააზიანო და გამოფიტო და თქვა რომ მე აქედან ფეხს არ მოვიწ სანამ შედეგი არ იქნება, არა. ჩვენ თავს ნუ დაუწესებთ ამ შეზღუდვებს რა. ერთადერთი შეზღუდვა უნდა ვთქვათ, რომ ოლიგარქთან არ იქნება კომპრომისი. აი ეს შემიძლია. საბა, ეს იყო საბა ბუაძე.